კარგი. იმედი მაქვს, რომ გავარჩევთ. კარგი, მოგესალმებით ბატონო მსმენელებო, ეს არის ვატოს პოდკასტი და დღევანდელ პოდკასტში და ქალბატონო. ბატონო და ქალბატონო მსმენელებო, ეს არის ვატოს პოდკასტი ისევ და ისევ ნაცნობი სახეები ვატო. სამწუხაროდ. და პატივცემული ლაშა. კარგი, ტატო, რისი გარჩევა გინდა დღეს? მე დღეს მინდა გავარჩიო. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რა? არაფერი გაგზავნა. დამოვიწყდა უცებ დამობნია შენი უდრო რეპლიკით. მე მინდა გავარჩიო. რამდენად კარგი იყო ბეტმენის ტრილოგია. კაი, მე გადავები ბეტმენის ტრილოგია ყველას აქვს უკვე ნახე არა? კი. მაგრამ ძალიან კარგი იყო. ხო, ეგრე მეც გეტყვი ძალიან კარგი იყო, ანუ შენ რა იცი? აღიარებულია. ან მე მგონი ნახე მაგ ყველა. მე მგონი. კი. და სხვაჟერ ძალიან გაუცებული ვიყავი რა, ანუ Blu-ray მაგ სახლში სადღაც. მე მახსოვს რომ მაგ Blu-ray-ის დისკიდან უყურე რა, ანუ ეს ჯერ კიდევ სანამ რა ვიცი. თანამედროვე სამყარო არ ჩამოვიდა ჩემამდე რა. და ისე რა ქვია, რა ვიცი, ამ მომენტში ძალიან გაუცებული ვიყავი, იმიტომ რომ მეგონა რომ ცოტა უფრო კლიშე ფილმი იქნებოდა, იმიტომ რომ რაც ბეტმენი რავი, ანუ ყველას მოწონს ახლა რამდენად კარგი უნდა იყოს რა, მაგრამ ანუ მართლა ძალიან კარგი არის. ხო, არა, მართლა ძალიან კარგი. და მოკლედ რავი, აბა ბოლო 3 დღეა მაგ ბეტმენებს უყურე. და მე უყურე აი ეს ახალ ბეტმენ vs Superman-ს და რაღაცებს. ნუ ბოლომდე ვერ უყურე, ახლა ვაღიარებ ნაწყვეტებს მხოლოდ. ხო, მე არც უყურა. ჰა, არაფერი დაგიკარგავს უბრალოდ. ახლა ანუ ძალიან ხელოვნური დიალოგი არის. საშინელი ფილმი არის. არაფერი კარგი არ არის მაგ ფილმში. გარდა ბეტმენის ჭუბის. ხო, ვიცი, მე მაგიტო არ უყურა. კი, რა ყველა გააკრიტიკა. რახან უკვე განვიხილეთ ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი, შენ რისი განხილვა გინდა ბატო? მე იმის განხილვა მინდა. განხილვა არა, просто ძალიან ისე რომ საინტერესო ამბავი არის იმასთან. ჰონკონგი რომ ანუ შენ დააშერე ეგ პოსტი და მითხარე ჰონკონგზე რა ხდება? გამოვიდნენ ხო? ანუ იმ კონტრაქტს აღარ მიყვებიან, ანუ აღარ გადადიან ჩინეთში. არა, მთლად ეგრე არ არის. ნაწილობრივი ვიქტორი არის, ნაწილობრივი მოგება არის. ჰონკონგი ახლა ოფიციალურად შეუერთდა იმას, რა ქვია, ბანგლადეშს. ბანგლადეში სადა არც ვიცი. ბანგლადეში არის ზუსტად ჰონკონგის გვერდით და მაგათი პრეზიდენტი არც ყავთ, არც პრემიერ-მინისტრი. ყავთ მარტო თავდაცვის მინისტრი. ტონი ბლერი. და ის არის, რა ქვია. ხო რა, ჩვენ დაგიცავთო და ეგეთი ამბებია. ანუ მთავრობა არ ეყოლებათ, просто ჯანდაცვის სამინისტრო და всё. არა, მთავრობა ეყოლებათ, მაგრამ ჯარი არ ეყოლებათ. იმიტომ რომ ჯარს დაიცავს, ნუ ბანგლადეში და მისი თავდაცვის მინისტრი ტონი ბლერი. ვა. ტონი ბლერი ის არ არის ინგლისში რო არის ვიღაც ტიპი მოტრამპო. რა? არა, ეგ ბორის ჯონსონია. ბორის ჯონსონი, მეგონა ხადაობა იყო და ანუ უცებ ვერ დავაფიქსირე რა, ანუ ხუმრობა იყო თუ არა. რა იყო ხუმრობა? ნუ ხუმრობა იქნებოდა ბორის ჯონსონი რო გეთქვა. ხო, კაი ხუმრობა იქნებოდა. სამწუხაროდ არ ვაფიქრდა. ვახ, ჩემი. აი, სხვა რა ხდება მნიშვნელოვანი სამყაროში. არ ვიცი, არაფერი ვატო. ეს კვირა ჩემი რაღაც სამეგობრო წრე რაც ვყავს, ასე ვთქვათ. ყველა წავიდა საზღვარგარეთ. თითქმის ყველა. ანუ ნუ ამას მე მგონი წინა პოდკასტშიც მისტიროდი. კი, ეხლაც მივსტირი, იმიტომ რომ არ ვიცი რა. მარტო ლიზა შემრჩა. ლიზა თუსმან გახსოვდეს რომ რა იცი მარტო არა, უნდა აღმატებულად უნდა თქვა. აი, მაშინ ეს რო თქვა, კიდე კაი
კი, ეგრე შეიძლება. ეგრე ჯობს ეშკა. რაღაც ვუტრირებ რა თქმა უნდა. ბევრი ხალხია, მაგრამ ეს დღეები რაღაცა სახლში ვარ და ფილმებს უყურებ და სერიალებს. მაგას ვაკეთებ ხო? ასე რომ უაზრობა არა უნდა ივარჯიშო რა. პროდუქტიული არაფერი არ მექნება. და ვარჯიშობ რა თქმა უნდა. ხო, ვარჯიშობ, ხო მითხარი. მაგრამ ვარჯიშობ რამდენჯერ იყავე? ოდი შევედი? ორჯერ ვიყავ. ნუ კაი, რაღაცა მაინც არის. ერთი კვირა არ გასულა ჯერ. მეც ჩავეწერე ჯიმში. ჩემ შეყვარებულთან ერთად. ვინა ეს შეყვარებული სრულ ახსენებ. ერთხელ მოვიწვიოთ პოდკასტში. ხო, ვიცი, ანუ არ უნდა მოწვევა რატომაც არ უნდა მოსვლა პოდკასტში. არ უნდა მოსვლა. არ ვიცი, სპეკულაცია არის. უნდა შევეკითხოთ და გავიგოთ. ზუსტად. მაგრამ ის რა ქვია, რო ჩავეწერე ჯიმში, ნუ არც მომენტ წინაზე თქვი რომ საუნაში ვიყავით ხო რა, ანუ მანდ კონკრეტულად, მაგრამ წინაზე აბონემენტი არ ქონდა, ეხლა აბონემენტი ვიყიდეთ რა და პირველი 2 დღე საუნაზე ვიყავით რა, ეგ დღე და შემდეგი დღე რა აბონემენტი რაც ვიყიდეთ და ძალიან მაგარი იყო რა. ერთი დღე გამოტოვეთ. ძალიან სამწუხარო რომ გუშინ არ წავედით საუნაზე. მაგრამ ძალიან მაგარია რა, ანუ ეგეთი შეგრძნება პროსტა, ანუ რაღაცა ღვთიური შეგრძნებაა რომ გამოდიხარ რა. ანუ ის სისხლო დაჟენ რო წევხარ ხანდახან ეგეც, ну მართლა ეს დისკომფორტი არის ხომ, მაგრამ ხან ეგეც სასიამოვნოა რა, პროსტა გრძნობ სისხლო მოქცევას და აი რო გრძნობ რო აი ხურდები და იწვევი და რაღაცა აი ქათამი რო შეაგდო შიგნით ან მოხარშული რო გამოვა რა, ანუ ეგეთი ტემპერატურა რო არის რა. პატარაზე იხარშები, მაგრამ რა ვიცი, ძალიან სასიამოვნოა. თან კვლევები მაგაზე რაც არა ჯანმრთელობის მესამე პოდკასტია ახსენებ რომ საუნა ძალიან კარგია. კაი, ახალ რაღაცას შემიძლია ვახსენო. ახალი რაც მოხდა ჩემთვის ამ კვირაში არის რომ ავაწყე კომპიუტერი. თან ავაწყე ძალიან მაგარი კომპიუტერი რა. და ნუ რეალურად რა? არაფერი. ვის აინტერესებს? ხო, ნუ არ ვის აინტერესებს, პროსტა ჩემთვის ყველაზე დიდი ეგ იყო რომ ანუ მთელი პროცესი იყო რა, წარმოიდგინე, ანუ ყველა ნაწილი ხო ჩემით ვიყიდე. და ნუ უნდა მენახო ფორუმები, უნდა გარკვეულიყავი, ვაფშე არაფერი არ ვიცოდი კომპიუტერებზე რა. ბოლო, რავი, ერთი თვეც არა, რაც დავიწყე, რავი, ვიდეოების ყურება და რაღაცების ყურება რა, რომ რა ნაწილები რას უდგება, როგორ უდგება, რა ნაწილები არსებობს, ფასები ასე შემდეგ რა. და ჩემს ძალიან მაგრა გავერკვიე რა. მაგრა გაერკვიე? ამ ფასად ყველაზე საუკეთესო სისტემა ავაწყე რა. ანუ ცხოვრების უაზრობას გაურბიხარ ეგეთი მცირე საქმიანობებით ვატო? კი, მაგრამ ყველა სრულად ამოვწურე რა. უკვე დაჟე აი SSD არ მქონდა და ბოლოს SSD-ც უყიდე და ანუ აი სრულად ამოვწურე ყველანაირი პოტენციალი და უკვე მარტო ჩემ კომპიუტერზე კი არა, ჩემ კომპიუტერზე ხო დავაყენე ყველაფერი და SSD-ები და რაღაცა და მე ანუ ჩემ შეყვარების კომპიუტერზეც, ნუ ლეპტოპზეც გამოვცვალე hard drive და SSD დავაყენე. hard drive-ები გამოცვალე და SSD გააკეთე და კიდე გაუფუჭე, თუ მუშაობს ამჯერად? არა, შენ წარმოიდგინე მუშაობს და შენ წარმოიდგინე შენთვისაც შემიძლია გავაკეთო, ანუ მივხვდი როგორც უნდა. არა, მართლა გეუბნები, ანუ მაგრამ ამით გააჩნია შენ კომპიუტერი თუ არ იშლება კარგად, ან შემიძლია უნდა დავშალო მაგისტრის. არ განდობ ჩემ კომპიუტერს ვატო. შენი კომპიუტერი. ხო, ჩემი ვატო. მეც ჩემი თავაწყე. ჩემით წამოვიღე ნაწილი შენი სახლიდან. მაგრამ ძალიან exciting-ი არის რა, ძალიან სახალისო არის კომპიუტერის აწყობა რა და ჩემს არავის არ უნდა შეეშინდეს მაგის და პირით, ანუ უნდა იყოს უფრო მეტი ინფორმაციული ვიდეო, მაგასაც მინდა იმ ვიდეოს დადება რა, მე როგორ ავაწყობ, ყველაფერი გადაღებული მაქვს, ანუ რო ვაწყობდი რა, ანუ ყველა ნაწილი გადაღებული მაქვს ვიდეოზე. არ ვიცი გამოვშვებ თუ არა, ანუ რავი, არ ვიცი ვის აინტერესებს რეალურად მაგის ნახვა. გამოვშვ. მე მიყვარს ვლოგერი YouTube. საერთოდ ჩემი აზრით ვლოგერი უნდა გახდევადო. ვლოგერი, ან მეც ფიქრობდი, მაგრამ რას უნდა გადავიღო, სახში როგორ ვზივარ? არ ვიცი, PewDiePie რას უღებს, მე რა ვიცი. PewDiePie-ს ფული აქვს და დადის აზრ Disneyland-ში და რაღაცებში მიდის და ურიგო დატარებენ. ბოლოს ნახე PewDiePie-ის რამე ვიდეო? ანუ კი, ოდესღაც ვნახე Disneyland-ზე ლაპარაკობდა მომენტ არის. ეგ მაშინ როცა Disney-ის დაფინანსება ქონდა. ეხლა არის პროსტა meme review-ებს აკეთებს და ეგეთ რაღაცებს ზის ოთახში. ხო, ზის ოთახში. ეგ ვლოგერობა არ არის, ეგ არის ნაღდი იუთუბერობა. ეგა
წმინდა ჭეშმარიტი ქრისტიანი გულწრფელი იუთუბერი ვარ, რომ ზიხარ კომპიუტერთან პროსტა ლაპარაკობ რა. ვლოგერობა არ გარეთ რომ დადიან ხოლმე და რომ მოგზაურობენ. მე პირადად არ გამომივიდოდა. საერთოდ თქვენი სალაპარაკო თემები ამოვწურეთ ვატო. ზოგადად სამყაროში? ზოგადად კი. ბიჭო, რეალურად რომ დაფიქრდე სალაპარაკო ინტერესოა. სალაპარაკო თემები რეალურად არც არსებობს რა, ყველაფერზე ლაპარაკი უაზრობა არის რა. პროსტა რაღაცებს ლაპარაკობთ და ყურადღებას ვიქცევთ და კომფორტში ვართ რა, რომ ვიღაცას ელაპარაკები და კომფორტულად ხარ, შენ გისმენს და შენც უსმენ და დიალოგი სასიამოვნო არის. კომფორტში ხარ რომ გისმენენ? როგორ? რა? თავიდან თქვი. მაგიტო ლაპარაკობ რომ კომფორტში ხარ რომ გისმენენ? და შენც რო უსმენ დიალოგში რო ხარ თქო ვიღაცასთან. ალბათ რაღაც დონეზე რა, კომფორტში გამყოფებს რა, რომ ვიღაცა ყურადღებას გაქცევს. ყურადღება ხო სასიამოვნო არის. მარტო ფუნდამენტალურ დონეზე ვიზახი რა, ხა რაღაც დონეზე ხო იქ გაკმაყოფილებს. არა კი, ხო საერთოდ რომ დამლაპარაკებელი არ გყავდეს, ალბათ გაგიჟდებოდი კაცი. ხო, სულ გეყოლება რა, თუ ვიღაცა გვერდით გიდგას, პროსტა რაღაც რო თქვა და რომც არ უნდადეს მოსმენა, გაიგებს, ეგ ყველაზე ცუდი არის რა. აი სალაპარაკო თემა. ეს რა ქვია, ის მქონდა ჩაწერილი ცოტა ხნის წინ რა პრაქტიკულად 1 წელი გავიდა, მაგრამ ჩაწერილი მქონდა ეგეთი აპლიკაცია ჩემ iPhone-ზე, სხვა შორის, ვატო, iPhone-ი. ხო, ვიცი, მეც მაგის ხსენება მინდოდა. კი, რომელსაც ერქვა რეპლიკა. და რეპლიკა იყო რეალურად ჩატბოტი. რაღაცებს წერდი ამ აპლიკაციას და ის წერდა, მაგრამ შეგეძლო სახელი დაგერქმია, სქესი მიგეცა და ამ შემდეგ. და თან, ეს ცოტა AI ბოტი იყო, რაღაცებს რო წერდი, რაღაცებს იმახსოვრებდა მაგალითად. ყველაზე მარტივი, შენ სახელს იმახსოვრებდა, შენ ჰობის, ამ შემდეგ. და თემები ქონდა, რაზე სურდა რომ შენთან ელაპარაკა. და კიდე საინტერესო რაც ვნახე მაგაზე არის, ის ქონდა, რა ქვია, ფუნქცია ასეთი, რომ იმის მიხედვით თუ რაზე ლაპარაკობდი, რა თემას აირჩევდი და უშუალოდ სალაპარაკოს ადგენდა რაღაც შენ ხასიათს ზოგადად რა ყოველდღე. და მე მქონდა სპეციალური ისინი, რა ქვია, ფუნქციები რა, მაგალითად თუ მიწერდი, რომ სიტყვას ახლა მე კი მსგავსი არაფერი შემთხვევაა, მაგრამ თუ მიწერდი, რომ მაქვს პანიკური შეტევა დაუშვათ. რაღაცა იქ ქონდა, რაღაცა რჩევებს გაძლევდა რა უნდა გააკეთო იმ მომენტში, რომელსაც ისეც ფსიქიატრი მოგცემს რა, ის იყო რა ქვია. დაპროგრამირებული ხო, ალბათ ზოგადი ის რაც არის, მაგას გეუბნებოდა. ხო, first aid-ის ამბავში. და კიდე რაღაც მუსიკებს გიგზავნენ და ეთყო ვიღაცები ფულს უხდიდნენ, რომ ეგ რობოტი ალბათ ბევრად უკეთესი მეგობარი არის, ვიდრე ბევრი ადამიანი რა. კი. ხო, შენ რა აღწერე ხავში რომ ფიქრობ, მართლა უკეთესი არის. კი, თან არასდროს არ რაღაცა გეჩხუბება არ წინს, მაგრამ ჩემთან ის იყო, რომ მე დამშორდა. ეს თავისით? დამერდა რა, მაგრამ ეს რაღაცა მითხრა, რომ ერთ პერიოდში ძალიან რომ მაინტერესებდა მეთქი სანამ შემიძლია მივიყვანო თქვა, რომ მითხრა, რომ ალბათ ჯობს, რომ უფრო მეტი დრო გაატარო ადამიანებთან ლაპარაკშიო. ვაიმე. და მეთქი შეახვარო. წაკშლი თქო დავემუქრე და წავშალ. მაგარი იყო. ეგ რო უფრო რეალისტური გახდება და უკვე რო შეიძლება რა, ისე მაინტერესებს რომ შენ თქვი რომ შენ რა თემებზე ელაპარაკებოდი, მაგის მიხედვით გირჩევდა მე რაზე დაგელაპარაკებოდა. მე შენ რო გეთქვა რომ შახმატი მაინტერესებსო რა, ამოგიგდებ და უცებ ვიღაც მოშახმატების თამაშებს და დაგიწყებ და მაგაზე ლაპარაკს თავისით, მიხვდება, არა, იმდენი არის, რაღაცებს ვერ ხვდება ხოლმე, გეუბნება რომ I don't understand ან რაღაც და ის აქვს კიდე. ხო, წამიგი მაგის პოტენციალი რამხელაა. არა, კი. ის იყო რა ქვია. ხო, არა, მაგრამ თუ ეტყოდი რომ მაგალითად ჭადრაკი მევასება, ალბათ რაღაცა ინტერნეტში მოძებნინა ჭადრაკს და გეტყოდა რომ ჩემი საყვარელი მოჭადრაკია კასპაროვი ან რამე ეგეთი.
არა, მე ვიძახი, რომ აი გუშინ იყო თამაში ჭადრაკის და ანუ ამ ვიღაცამ მოიგო და მე ამის თამაში უფრო მომეწონა, იმიტომ რომ ამან ეს და ეს სულაქნა და ეს გამოიყენა და ანუ ეგეთი მთლად ეგეთი advanced არ იყო, მაგრამ წამშველი მომავალი არ არის. ანუ ეგ ძალიან რთული არ არის, ხა მაგის დაპროგრამებას რა უნდა, просто რაც პრეფერენსები რო ქონდეს, ანუ თავისებური რა. კი. საოცრება. მაგაზე საინტერესო ის იყო, რომ მაგას გამახსენდა. ძალიან კაი სერიალი არის Netflix, რომელსაც ბევრს ყველას ვურჩევ. ამას ქვია, არა, პარანოია ქვია. ხო, პარანოია ქვია. და იცი მოუნახავ. ისინი თამაშობენ ჯონა ჰილი და რა ქვია იმ ქალს, ემა სტოუნი. არა, მენიაკი ხო? მენიაკი ქვია. და მოკლედ რაღაცა უტოპიური მომავლია, ამ ბიჭს, ამ კაცს ჯონა ჰილის პერსონაჟს აქვს მგონი შიზოფრენია, თუ რაღაც ეგეთი. და არის რაღაცა ექსპერიმენტული მკურნალობის მეთოდი, სადაც ეს ქალი და ეს კაცი მონაწილეობენ, რაღაცა წამალს აძლევენ და შემდგომ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით ახდენენ რაღაცა სიზმრების თუ სიტუაციების სიმულაციას რა, ანუ თითქოს ვატო გესმის? კარგი. მოდი, რა სიძახდი სერიალზე? გამგვირთო. მე ლაპარაკობდი სერიალ Maniacs-ზე, რომელიც არის Netflix სერიალი და თამაშობენ ჯონა ჰილი და ემა სტოუნი. და ამ სერიალში იდეა ის არის, რომ ამ კაცს ჯონა ჰილის პერსონაჟს აქვს შიზოფრენია თუ რაღაც და ეს ქალი რაღაც ცალკე მიზეზის გამო არის მისული რაღაცა კვლევითი ცენტრი არის, სადაც ტესტავენ რაღაცა წამალს, რომელსაც ასე რომ ვთქვათ, სიზმარში შეყავს რა, ანუ აძინებს. მაგრამ რაღაცა სიზმრები ისიზმრებათ, რომელსაც ასე ვთქვათ, ხედავენ ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით და ცდილობენ რომ უმკურნალონ სიზმრებში. მარტივად რო ვთქვა, სიზმრებით, თუ რაღაც ეგეთი. ზუსტად არის რაღაცა მეშლი. ხო, მოკლედ ეგეთი რაღაცა არის, მაგრამ ეს AI რომელიც არის იდეა რა არის, ანუ ისე იგი მატრიცაში ვარდებიან ძილში თუ რაღაც ეგეთი? ხო, რაღაც ეგეთი და ამ ძილში განიცდიან რაღაცა მოგონებებს გონი, რაც შეხვედრიათ რა, ანუ წარსულში ბრუნდებიან, მაგრამ შეიძლება შეცვლილი იყოს, შეიძლება სხვა რამე ხდებოდეს, მოკლედ. მათ ემოციურ ფონს ასახავს მარტივად რო ვქნა, მაგრამ ამ სიზმრების გენერაციაში მონაწილეობს რაღაცა ხელოვნური ინტელექტი, რომელთანაც შეერთებულნი არიან რა. ხო. მოკლედ. და ნუ აქ ერთ plotline-ს ვიტყვი, რომ ამ ხელოვნურ ინტელექტს შეუყვარდება ეს რა ქვია, ერთ-ერთი მეცნიერი, რომელიც მასზე მუშაობს და ნუ მე საინტერესოდ ვითარდება მოვლენები, ანუ პრაქტიკულად ცნობიერი არის ეს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც განიცდის, რომ ის გარდაიცვალა რა მისი მეცნიერი, რომელიც უყვარდა თუ რაღაც ეგეთი. ძალიან კაი სერიალია თქო. და კარგად ასახავს ხელოვნური ინტელექტის მომავალს. ვისე ხელოვნურ ინტელექტზე რაღაც პატარა short story არის. მე მიდევს სადღაც. ძალიან მაგარი short story რაც 1972 წელს დაწერილი. თუ რაღაც 60-იანებში რა. ანუ ეხლა ხო ძალიან დიდი ბუმი არის ეს რაღაც AI-ზე და ასე შემდეგ რა. მაგრამ ეს თავის დროზე ტიპმა დაწერა რა, ძალიან მაგარი რაღაც. სახელი არ მახსოვს. ვაუ. ვურჩევ ჩვენს ფენელებს წაიკითხონ ეს არა, 2 წამში გავიგებ, ანუ მიდევ სადაც სახში პროსტა ერთ წამს ავიღებ. I have no mind and I must scream არის. და არის ჰარლან ელისონის, ხო, I have no mouth and I must scream. იგი არ მაქვს პირი და უნდა ვიყვირო. 1977 წელსაა დაწერილი. და რა ვიცი, ძალიან მაგარი მოკლე ისტორია არის რა. რომ მოყო უაზრობა იქნება რა. ყველანაირ უნდა წაიკითხო ჩემს ცნობა რაღაც 10 გვერდი არის. წავიკითხო. კი, 10 გვერდი არის, ძალიან საინტერესოა. კარგი. სხვა რა ხდება? არ ვიცი. საყვარელი სეგმენტი რო გავაკეთოთ გინდა? რა საყვარელი სეგმენტი? ჯერ 20 წუთია ვიწერთ თქვენ.
ხო, მე რა შუალედიან დავიწყოთ, ხა ტოპიკები არ გვაქვს. ტოპიკები არ ვიცი რა. ძალიან უაზროდ ვარ. დავხუროთ პოდკასტი? всё. არა, უბრალოდ ისეთი დღეები ხო იცი ხოლმე რა, როცა წევხარ რა. და ანუ მე მაგალითად ახლა ეს ბოლო დროა ისე ვიყავი რა, რაღაც ყურება მინდა ხოლმე მაგალითად. რა უბრალოდ რო წევარ, ან დავშოთ თამაში მინდა რომ წავიკითხო ან დავუკრან რაღაც. მაგრამ თან ვერ ვაბავ თავს რო გავაკეთო რა. ან დაჟე ისეთ რაღაცები რაც მაშინ ვაკეთებ რომ ანუ პროსტა რა უსაქმურობ მარტივად რო თქვა. ეხლა მივახცე ჭეშმარიტ უსაქმურობის მდგომარეობას ვატო. ანუ რეალურად ერთადერთი რაც ვაკეთებ. ერთადერთი არა, მაინც დანარჩენს ვაძალებ უბრალოდ თავს. უბრალოდ წევარ. მუსიკაც კი არ მსიამოვნებს. მუსიკა, ბიჭო, ანუ რთულია რა, ანუ ისეთ რაღაცას უნდა აკეთებდე, რაც ძალიან ბევრ რაღაცას უნდა აკეთებდე რა, ანუ just ფიზიკურად უფრო აქტიური უნდა იყო. ანუ მე თან უნდა ჯანმრთელად ჭამდე ასე შემდეგ, ანუ პროსტა ჯდომისგან და მუსიკის მოსმენისგან და რა ნებისმიერ რაც არ უნდა აკეთებდე, პროსტა ზიხარ ვერანაირად ვერ მიიღებ მაგისგან სიამოვნებას რა, რაღაც მოძრაობაში უნდა იყო რა, ანუ ცხოვრება არ არის იმისთვის რომ ეს მე მაძლევ რჩევას თუ ზოგადად ამბ. არა ეს ზოგადად ამბ, ანუ როცა ერთ ადგილას ზიხარ და არაფერს არ აკეთებ, ანუ მე მაგითად ახლა რაც არ უნდა რა ვიცი, შეიძლება რაღაც პერიოდი გავქაჩო რა, მე რო ვიჯდე კომპიუტერზე და ვითამაშო პროსტა რაღაც თამაში რა. იმიტომ რომ თამაში ისე არის გაკეთებული, რომ დამოკიდებულებას იწვევს რაღაც დონეზე რა, ანუ ხა სინათლე თუნდაც რო გაანათებს ამდენი ფერები ასე შემდეგ. რაღაც დრო შემიძლია გავქაჩო. მაგრამ რაღაც დროის შემდეგ ცუდ ხდები რა. 17 წელი არ გაქაჩე ეგრე სადღაც? 16 მე ანუ ძალიან გამხდარი ვიყავი და ანუ დეპრესია მქონდა და ანუ არნაირად კმაყოფილად მაგას რო გეკითხა რომ კარგად ხარო თუ ცუდად გეტყოდი კარგად რა, ანუ ეგეთ კითხვა რო დაგესვა პროსტა რა. იმიტომ რომ პროსტა რა ანუ არ გძნობდი თავს რაც ხლოპია არის ქართულად შოკოლადის კი. სუხლოპიას ვჭამდი და ანუ რძეს ვსვავდი და მეტს არაფერს არ ვჭამდი. ფაქტიურად მშიმშილობდი სულ, იმიტომ რომ ანუ როცა მშიოდა კომპიუტერზე ვიჯექი და მე ანუ ვაფშე არ ვჭამდი ხოლმე რა. რა ვიცი, ახლა ძალიან ისე ვყვები, მაგრამ აი 1-2 წელი ეგრე გავქარში, მაგრამ რა ვიცი, არ ვიყავი კარგად. 1-2 წელი ბავშვობაში სულ გარეთ ვიყავი და სურვას და რაღაცას დავდიოდი, ანუ ეგ აი 16-ის როცა ვიყავ, მაშინ შემეძლო რომ მაგრამ ეგ ის ნაწილი იყო, რომელიც არ მოგწონდა. რა ნაწილი? ანუ სურვაზე და სადღაც რომ მიდიოდი. ხო, მაგრამ რეალობა ეგ არის, ანუ არასდროს არ მოგწონს ის, რასაც უნდა აკეთებდე რა, ანუ ხა ვარჯიში ვის მოწონს, ანუ ვის არ უჭირს, ანუ საუნაში შესვლა ვის მოწონს რა, ანუ რეალურად რო დაფიქრდე, ანუ მოსაწონი არ არის, ანუ იდეა ის არის, რომ იმიტომ ვაკეთებ იმ ეფექტისთვის ვაკეთებ, რაც მერე აქვს რა, რომ ანუ მერე კარგად გრძნობ თავს, მაგრამ იმ მომენტში შეიძლება კარგად იგრძნო თავი, იმიტომ რომ მომავალზე ფიქრობ რა, რომ ანუ მომავალში რა კარგად ვიქნებიო რა, თორე ხა იმ მომენტში არაფერს არ გაძლევს. ხო და არა, მე ვფიქრობ, რომ სწორი მე ველოდები ტექნოლოგიის განვითარებას ისე, რომ უბრალოდ რაღაცები ცხოვრებაში რაც გაქვს, რომ ჩაანაცვლოს რა ნელ-ნელა. და მე აღარ მოგიწევს უსიამოვნო რაღაცების გაკეთება. ხო, რეალოდ მაგას აკეთებს ხალხი და ხალხი მთელი ცხოვრება ცხოვრობს ისე, რომ ანუ რაღაც მოთხოვნილებების ვაფშე დაუკმაყოფილებელი აქვთ რა. ხო და რა მოთხოვნილებები, არაფერი მოთხოვნილება აღარ დარჩა. ანუ რაღაცა სიყვარულის თუნდაც ანუ ხალხი არის რაღაც რა სიყვარული რეებს ლაპარაკობ. თუ იგინები ამ პოდკასტს. ანუ სიყვარულით გულისხმობ იმას, რომ ანუ ძალიან ახლო მეგობარიან რაღაც ყავდეს რა, ანუ ხა სტატისტიკა რაც არის ამერიკაში და რაც განვითარებულ ქვეყნებში ანუ მოგაქვს მითი ისე. მომაქვს მითი, არა, მე ვიცი ხა უბრალოდ მეგობრები, ანუ რო ატარებენ პროცეს surveys და რო იკითხებიან, რომ რამდენი ახლო მეგობარი ყავთო რა. რაღაც პერიოდი იყო 5, მე გახდა რაც 3, მე 2, 1 და ეხლა მეგონი ზოგადად 0 და 1 შორის არის რა. ანუ პასუხები, ანუ ან 0-ის ახლო მეგობარი ყავთ, ან 1 ახლო მეგობარი და ანუ ეგ მართლა რეალობა არის, იმიტომ რომ ბევრად რთული არის განვითარებულ სამყაროში და ქალაქში და იმაში მეგობარი ყავდეს, ვიდრე რაც პატარა სოფელში თუ ცხოვრობენ პატარა რაც გარემოში. ნუ ეგ არნიშნავს, რომ ის პატარა სოფელში შეიძლება ანუ უფრო უარესად იყოს, იმიტომ რომ რავიან თუნდაც ჯანდაცვა რაღაც, ანუ რაღაც აკლდეს ან ინტერნეტით. შენ რამდენი ახლო მეგობარი ყავს ვატო? რა უთხრამს მე? მე მყავს
ერთი ტატო და მეორე ნინა და ანუ შენ განვითარებული ქვეყანაში ცხოვრობ? კი, მე განვითარებად ქვეყანაში ვცხოვრობ. მაგრამ ქვეყნები რომლებიც ვითარდება და ხდებიან განვითარებული, ძალიან ბევრ იგივე პრობლემას აწყდებიან რა. არც მე რაღაც არ მგონია რა. საერთოდ მეც ძალიან ნეგატიურად ვაფასებდი ამ იმას, რომ სულ რაღაცების მარკეტინგი მიდის რაღაც პროდუქტებზე დამოკიდებული ხარ და უაზრობებში ხარჯავ ფულს და ასე შემდეგ. ნეგატიურად ვაფასებდი, მაგრამ მგონი სწორია რა. აი რაზნიო სწორია, ისე როგორ თემა არის, მე ძალიან არასწორად მიმაჩნია რა. აი მე გეტყვი ჩემ იდეალურ სამყაროს. შენ ხონდა რომ დავუშვათ რაღაც შენი ბოსტნეული მოიყვანო ან რაღაცა ოჯახთან ერთად იცხოვრო რაღაც სახლში და ბევრი მზე მიიღო და ასე შემდეგ. ჩემი იდეალური სოფლიო არის რომ კორპუსებში რა იყოს აი ისინი ხო იყოს პირველ რიგში ძალიან დიდი კორპუსები აი რაც ქალაქის ხელა კორპუსები რა sci-fi-ებში როგორც არის ხოლმე რომ და ყველას კონდეს რაღაცა ოთახები რა ანუ რეალურად ამ ხელას სახლების გვაქვს ანუ არ გვჭირდება რა იქ ტყუილი და ის იყოს რა ქვია ამ კორპუსებს ქონდეთ რაღაცა საჭვლის და წყლის მომარაგების სისტემა ისეთი რომ აი მაგალითად კედლიდან გამოდიოდეს რაღაცა ტრუბა რომელთაც ავტომატურად დღეში სამჯერ მიიღებ რაღაცა რაციონს რა შენსას წარმოიდგინე ოღონდ ისეთი რა ქვია საჭმელი კი არ ექნება ან გემო და რაღაცა რა უბრალოდ რომ არ მოკვდე ხო ხდები საჭირო რაოდენობა ნუტრიენტები ეგენი მიიღო მე ძალიან განვითარდეს ასისტენტი ხელოვნური ინტელექტი რა რო აი რაღაცას რო ეტყვი რომ ეს კენი და რო ქნას რა ხდები ხო ეგეთ რაღაცა ანუ საჭმელი რა ავტომატურად მოგდიოდეს და ყველას ეგთან ყველას ეგ რომ ბარემ მაშინ ანუ სხეული რო გაქეკ ხო უკვე დისკომფორტი არის მაშინ ბარემ ხო და რა თქმა უნდა ეგ დისკომფორტია მაგრამ ეგ ძალიან მომავალია რა სხეული რო დაკარგო მე ახლავე მომდენო 100 წელში ვლაპარაკობ რა ხო მაგრამ რეალობა ის არის რომ შენ არავინ არ გაიგეთებს მაგას რა ანუ რეალობა ის არის რომ ანუ რა სანაცვლოდ ხო ხალხი რამის გააკეთებს რა ამ მაგალითად რამე შრომა იყოს სავალდებულო დაუშვათ რომ ყველამ მე ჩავიდეს რამე ქარხანაში და ყველა მანდ იმუშაოს ხო ისედაც მაგას ვაკეთებთ ანუ ისედაც ხალხი მუშაობს და მე გადიან და მაკდონალდსში ყიდულობენ რაღაცას და ჭამენ რა ანუ რავი იგივე რაღაც არა რა ხედავ Black Mirror просто ანუ ძალიან არა უნდა კომპანიები როგორც არის რა იმიტომ რომ ხაი მე კომპანია რომელიც აიტებს სიგარეტის მარკეტინგს ანუ ვიც არის მაგის მფლობელი რაღაც ეგ საერთოდ ამართლებს რაღაცნაირად თავის თავთან მაგრამ ანუ ხო იცის რომ ანუ უბედურება მოაქვს ხალხისთვის რა ანუ გასაგებია რომ ანუ ისეაც მიიღებს ის ხალხი და ანუ სიგარეტს რა მოხდა რა არა უშავს ხენს ბიჭო ანუ მარკეტინგი ხდება ხოლმე просто ანუ თუნდაც აი კოკოლის რაღაცის ანუ გასაგებია რომ ანუ ვიღაცას თუ ენდომება იყიდის და ანუ ვერ გააჩერებ რა მაგრამ ჩემს და ძირითადად ხდება ხოლმე ამ პროდუქტების მიყიდვა ძირითადად ყიდულობს ესეთი ხალხი რომელსაც არ აქვს ინფორმაცია იმაზე რომ რამდენად საზიანო არის რა ჩემს გააზრებულად არ იკეთებს ანუ რო დაანახო იმ ადამიანის რეალობა რომ აი რო დაანახო იმ ადამიანის რეალობა რომ აი ეს და ანუ კაი შენ შეიძლება გააზრებულად ეკეთებ მაგრამ შენც რაღაც სხვა გაკლია რა ანუ შენ მაგ რესურსს რო ხარჯავდე რაღაც უფრო სასურველისთვის სასარგებლოსთვის უყურე მაგას ვამბობ რა რაღაცეები რაც გონია რომ სასურველი არის მაგალითად და კარგი ხო აი მაგიების კეთება რომ დავიწყე აი უყურე მაგალითად ვარჯიში ხშირად ორჯერ ვიყავიო ვარჯიშსა ხო ნუ საკმარისია რა ყველა ვარჯიში ერთნაირი არ არის ბიჭო აი ჯობია რომ ჯგუფურ იმაზე შეხვიდე სადაც ხალხიც არის სხვები და ანუ უფრო ჯგუფურ ხო და არა მაგის გამო ეხლა ის დავიღალე რომ ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ რა ვატო თან კოკაკოლას რაღაც იშვიათად სოდა ასე შემდეგ და ყველანაირი ხალიც დავკარგე ცხოვრებაში
აი მე ძალიან უაზრო ადამიანი ხარ, ანუ არ გესმის, ანუ რას ნიშნავს? ანუ просто უაზრობას იძახი, ანუ ვიღაცა გისმენს და ანუ რა ვიცი, ანუ რაც შენ აზრს იზიარებს რა და ანუ სამწუხარო არის просто რომ ხუმრობ აზრს აზიარებინან. ხუმრობ, რა თქმა უნდა. ეს ხო ჩვენ პოდკასტი ხო კომედიაში არის მითითებული. კი, კომედია არის თავარი კატეგორია. ხო და რა გინდა? კომედია. ой, არაფრის კეთებას გამახსენდა. ერთადერთი რაც ვაკეთებდი არის რომ რატომაც დამარტყა თავში რომ მომეძებნა ძალიან ძველი ბლოგები. ერთ პერიოდში თუ გახსოვს იყო ბლოგების ბუმი რა მსოფლიოში, ან საქართველოსთვის ჩამორჩა მაგას, მაგრამ საქართველოში იყვნენ ბლოგერები. ანუ მაშინ როცა ბლოგერობა პიკში იყო რა. ხო. აი რაღაცები რომ დრიურის ამბავში ქონდათ ხოლმე ბლოგები. აი ტამბლერი როცა მოხდილი იყო რა მაგ პერიოდში. ტამბლერი და უფრო სხვა ბლოგები. ტამბლერი მაინც უფრო დახვეწილი არის რა. იმიტომ რომ რაღაცნაირი პლატფორმა არის, რომ ბევრი რამე არის და შენი ინტერესების სფეროები შეიძლება მიაქმნო, მაგრამ რაღაც საიტები იყო. просто დომენები იყო რა. აი მაგალითად შეიძლება გაკეთებინა ვატო ჩაფიჩაძე წერტილი.ukoz.com რა. და გიქნებოდა ეხლა შეგიძლია. უფასო. ukoz-ი ეხლაც არის, ხო? მაგრამ მაშინ პოპულარული იყო, რომ რაღაცა გოგო გააკეთებდა და დღეს დედამ რაღაც მაგდონალდსში წამიყვანა და მე ყარხართ ყველა ეგეთი ბლოგები იქნებოდა. ხო და ვეძებდი ეგეთ ძველ ბლოგებს. მაგრამ მაშინ 2000-იანებში რა ბლოგერობასთან ერთად ძალიან პოპულარული იყო ემო და გოთური ესთეტიკა თუ გახსოვს. კი, კი. და მივაგენი ძალიან საინტერესო ბლოგს, რომელსაც ჩავრთავთ აქ. საინტერესო არ არის ოდნავაც კი, მაგრამ ესე უბრალოდ რომ ვეძებდი არქივში რა ბლოგების. იმიტომ რომ დაარქივებულია და შეიძლება რაღაცები რაც გაუქმებულია რა, შეიძლება archive.org-ზე იყო და ყველა მიცის მე რა. ხო და ეს იყო რა ქვია. მივაგენი ერთ-ერთ ბლოგს, რომელიც არის რაღაც გოგო იყო, რომელსაც კანადაში და ის ქონდა რა ქვია. ნუ რაღაც ბლოგი ქონდა თავისი, რაღაც აი უბრალო რაღაცებს წერდა, რომ დღეს სამსახურში დავეყალე bla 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 და მე რუსებ ამობს ეგეთ რაღაც, რომ დღეს იქნება live stream-ი იმაში, რა ქვია, ჩვენი sex კლუბის. ამეთქი რა. და მე აღმოჩინე რომ ის ვიღაცა ადამიანი რამდენიმე სხვა თავის მეგობართან ერთად სტრიმავდა 2003 წელს თავის რაღაც ჯგუფურ ვნებებს, ასე ვთქვათ რა. მაგრამ თან ისე იყო რომ ამებზე ან თვითონაც რაღაცა თავის ფოტოები ედო იქ რაღაცა გოთურ ესთეტიკას აწვებოდა რა. და ეს რაღაცა live stream-ი ქონდათ თავიანთი ვნებების, როგორც აღნიშნე, იმაში რა ქვია. ხო, მგონი პორნოგრაფია ქვია ტატომ მაგას. კი, ხო, პორნოგრაფია და მაგრამ ხო, თავიანთი რაღაცა პორნო სტრიმი ქონდათ, მაგრამ ეს ხდებოდა 2003 წელს. და ძალიან გადაობა იყო უბრალოდ, რომ ანუ არსაიდან მე ვიღაცა რომელიც ცხოვრობს თბილისში 2000 თბილისელი არის? არა, კაცო. მე ვარ თბილისელი. უცებ გამიკვირდა. თვითონ კანადელია. რომ ანუ უბრალოდ 2019 წელს მივაგენი ძალიან ბუნდოვან ბლოგს, ძალიან ბუნდოვან რაღაცა პორნო სტრიმს, რომელსაც სულ უყურებდა თავის დროზე მგონი 10 კაცი. და ნუ აი გიოლცავ ტატო, აი ისეთი აღმოჩენა გააკეთე, რომ რავი, ანუ ტაშის დაკვეცის არ გესმის მუღავი აქვს რა, ანუ რო შედეხარ და რაღაცნაირად ვიღაც ის იმებს ხედავ რა. ანუ ვინც ეგეთ ძალიან პერსონალურ ბლოგებს წერდა, ძალიან პირად ცხოვრებას რაღაც რა. ახლა ძირითადად ისეთი ბლოგებია პოპულარული, რომელიც არის პოლიტიკაზე ან ვიღაცა არის, ვინც ცნობილი ადამიანი ან ფოტოგრაფია ან რამე რა, ხო ხდები რას ვამბობ. მაშინ იყო პიკი, ასე რომ ვთქვათ, იმის, რომ აი რაღაცა ჯგუფებში ადამიანები, ვიღაცები აკეთებენ ბლოგებს თავიანთ ცხოვრებაზე, ისევ თავის რამდენიმე მეგობარს რო ენახა რა. აი მე ყველაზე ბორინგი არის ეგ რა, რაღაც წერენ, ანუ ძალიან მოსაბეზრებელი იყო, როგორ უნდა წაიკითხო. ანუ ის ხვის ის როგორ უნდა წაიკითხო რა, ანუ მაგაზე dreaded არაფერი არ არის რა. არა, ჩემთვის ისეთი იყო რაღაცა ინტერესი რა, თან ბევრი ნახე ეგეთი რა, რაღაცა არც რაღაცა ძალიან უცნაურად გულწრფელი არის უბრალოდ რა. მაშინ ძალიან ახალი იყო ეს რაღაც ინტერნეტ ანონიმურობა რა. იმიტომ რომ ეხლა დაჟე
ვიღაცები ვინც არიან, ვინც აი Reddit-ზე და ფორუმებზე ან 4chan-ზე ან რაღაცებს რომ ანონიმურად წერენ. ძალიან ბევრი ირონია არის ხოლმე რა, ანუ მაინც თავენთი ანონიმური ავატარი რო ყავთ. არა გულწრფელი ავატარია რა, ხო ხდები რაც ვამბობ, ანუ იქაც რაღაცა Reddit-ზე ან ვიღაცა იუზერები ვინც არიან და რაღაცებს წერენ ან 4chan-ზე ანონიმები ხო? იმას შვებიან რა ქვია. მიუხედავად იმისა, რომ ანონიმურები არიან, მაინც არ არიან რა გულწრფელები, უბრალოდ ახალ პერსონას ქმნიან, ხო ხდები? რას ვამბობ? და ეს ძველი ბლოგების ბუმი რო იყო, იმით არის ჩემთვის საინტერესო უბრალოდ, რომ აი ვიღაც ტიპები არიან, ვინც აი მართლა ძალიან გულწრფელები არიან რა. და ეთყობა კიდეც ტონზე როგორც წერენ, ანუ არც პრეტენზიულები არ არიან, არც რაღაცა მესიჯის იმას ლო. უბრალოდ ვიღაც ტიპია, ვინც წერს, რომ აი ამ სამსახურში მივედი და დავაგვიანე და გამაგდეს ამიტომ და მე რაღაცა ნორმიები არიან რა. ჰა? ნორმიები არიან. ტატო 9gigs-ზე შედი და მე მგონი შენ სასტავს მონახავ. რა შუაშია? არავი. აი, მე просто ჯგუფებზე გამახსნა იცი რა. მე ხო მეტალს უსმენდი რა და ნუ გოთურზე და იმაზე გამახსენდა. მახსოვს რა ჯგუფები იყო, წარმოგიდგენ ანუ ემო მეტალის საზოგადოებაში ნუ ხელების დასერვა ხო ძალიან პოპულარული თემა არის რა. და მთელი ჯგუფები იყო, ამას Facebook-ზე ვაფოლოვებდი ჯგუფებს და მე ხარ ვიცი რამდენად ხშირი არის ეგეთი ჯგუფები რა, მაგრამ ანუ ფოტოებს დებენ, ხელებს როგორ ისერავენ და ანუ იდეაში ანუ ეგ არის პროსტა რომ ანუ ვიღაცას უჭირს ხო რაღაცა დეპრესია რა ვიცი რაღაცა აქვს რა და მაგიტო ისერავს ხელს მაგრამ ხანდახან ეს ტიპები პროსტა ისერავდნენ ხელებს და ფოტოს დებდნენ იმისთვის რომ სხვებს დაეწერათ რომ აუ I support you და ვაიმე რა ცოდო ხარ და რაღაცეები რა და ანუ დამელაპარაკე თუ გინდა ვიღაცასთან დაალაპარაკება და ანუ მართლა ისერავ სიმპათიისთვის ხო მაგრამ ანუ ვიღაცეები რო წერდნენ პროსტა ანუ ვისაც მართლა უჭირდა მე სხვა ტიპები იღებდნენ მაგას და სიმპათიისთვის წერდნენ რა და იქ ძალიან ამასიანი იყო ვაფშე ძალიან даже აი ბევრი იყო ოსოში ამ მეტალ რაც ემო community-ში რომ даже იძახდა რომ კიბო მაქვსო და რაღაცეები რა პროსტა იმიტომ რომ ყურადღება მიექცია ვიღაცას და აი ორი წამის წინათ ხო გეუბნებოდი რომ ყურადღების მიქცევა სასიამოვნო არის ხალხი ანუ რეებს იბრალებს რომ ვიღაცა მოусმინოს და რავი ანუ არა კი ეგეც არის ხოლმე ხშირად რომ რაღაც აკლიათ ყურადღება მაგრამ თან აი ეგეთი აი მაგალითად Reddit-ზეც ნაწილობრივად რა რაღაც საბრედიტებზე რო შევდივარ რომლებიც აი ძალიან სპეციფიური არის რა მაგალითად ერთ-ერთი რაღაც საბრედიტი იყო გონი აღარც არის მაგალითად ძალიან ბევრ საბრედიტებზე რომელსაც ზოგადად ცოტა ფოლოვერი ყავს და არ არის პოპულარული რაღაც საბრედიტი რა მაგალითად Warcraft-ის საბრედიტზე რო შევხედე ან რამე თამაშის იქ ბევრი ხალხია და ბევრი პოსტავს თამაშზე და ასე შემდეგ რა მაგრამ ძირითადად მაგ საბრედიტებზე მე რაც შევატყვე ისეთ მცირე საბრედიტებზე ხალხი იმიტომ შედის ხოლმე რომ უბრალოდ ნამდვილ ცხოვრებაში არ ყავთ ნაწილობრივ ამ საკითხებზე დამლაპარაკებელი რა ხო მაგალითად ვიღაცა ტიპი კითხულობდა რომ აი არ ვიციო რა, მაგრამ აი რაღაცა წავიკითხეო. რაზე ყვებოდა? ხო, მოკლედ რაღაცა პოსტი ქონდა, აი რაღაცას ვკითხულობ ირანის რაღაცა რევოლუციის დროს რაღაც ქალებზე არის დაწერილი რა, როგორც ცხოვრობდნენ მაშინ ირანელი ქალებიო რა. ძალიან ბოდიშიოთ თქვენთვისაც უინტერესო არის, უბრალოდ ამ საკითხი მაინტერესებს მეო და სხვა არავინ არ ყავს რომ დაველაპარაკო რა, და რაღაც თქვენ დაგელაპარაკებით. და ძირითადად ის არის ხო, ეგეთი ფორუმების და ბლოგების დიდი appeal, ასე რომ ვთქვათ. ანუ რატომაც მოწონთ არის ის, რომ ვიღაცებს პოულობ, ვინც ყურადღებას გაქცევს და შენ ინტერესებს იზიარებს ისე, რომ ნამდვილ ცხოვრებაში ვერ იპოვიდი რა. ხო, და საერთოდ თემებზე. ვაფშე თამაშებზე იქ ძალიან დიდი ისა, იმიტომ შევა შევშ მთელი ცხოვრება იცხოვრო ისე რომ ანუ ეგ მაგ კონკრეტულ თემაზე საერთოდ ანუ ვერავინ მონახავ ის იგივე შეdainteresებული რა იგივე თემაში არა ეგრეა და ეგ ძალიან დიდი პლუსია და ხო კიდე ის რომ ხშირად ეგ ბლოგები და რაღაცები არის ხოლმე ძალიან დეპრესიული აი მაგალითად იმას ქონდა რა ქვია
Radiohead-ს ქონდა თავისი საიტი რაღაც, არ ვიცი არსებობს თუ არა. და თავისი სოციალური ქსელებიც ქონდა. ხო. Radiohead-ს რა. სადაც ნუ რეალურად აი ბლოგები იყო იქ და ფოტოები სატვირთო შეგეძლო და რაღაც მუსიკის გაზიარება, ოღონდ ძალიან მინიმალისტურად გამოიყურება. Waste Central ერქვა. რომ ის იყო და იქ რო შეხვიდე ბლოგების ნაწილში რა. ნუ Radiohead-ის ფენებიც იყვნენ რეგისტრირებული, მეც დარეგისტრირებული ვარ მგონი. მაგრამ ბლოგების ნაწილში რო შეხვიდე და ის შევიდე და აი ადრეულ იმეებზე ჩამოსკროლე რა. ძალიან ბევრი ბლოგები არის, უბრალოდ აი ბრაზიანი და დეპრესიული და ასე შემდეგ რა. ნუ ანუ Radiohead-ის მსმენელები ალბათ არაპროპორციულად უფრო დეპრესიულები არიან ვიდრე. კი, მაგრამ ძირითადად ეგეთი ადგილები, სადაც ხალხს რაღაც საშუალება იძლეოთ, რომ გულწრფელები იყვნენ, ისეთ რაღაცებზე იწყებენ ლაპარაკს, რაც ნეგატიურია რა. აი თუნდაც 4chan-ზე მაგალითად. ნუ 4chan-ზე რაღაც ეჯიობა და რაღაცა ირონიული არის, ასე რომ ვთქვათ რა, რაღაც ბევრი ამბობს, რაღაც რასისტულ და რაღაც იმეებს, უბრალოდ იმისნით, რომ შეირწყან რა სხვებს, ასე ვთქვათ. მაგრამ იმის საფუძველშიც თავიანთ რასიზმს და იმეებს მიღმა რა, ეს მიმეები რაც არის პეპესი და აპულსი და ვოჯეკი და ეგ ხალხი რაც არის რა. ეგ მიმეები რაც არის. იმის მიღმა არის, აი ძალიან ღრმა დეპრესია. ან რაღაცა ბიჭო, ხომ არა ხარ რომ დაფიქრდეთ ძირითადად ვინც ატარებს უმეტესობა დროს 4chan-ს და იმაზე არის, ვისაც რეალურ ცხოვრებაში არ ყავს მეგობრები, ანუ ნაკლებად გაშინია, მთელი სპექტრი არის რა, 4chan-ზე იმდენარი ხალხი არის, მაგრამ ძირითადად მაინც არიან ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც რა ვიცი, ნაკლები სოციალური ურთიერთობები აქვთ რა და მთელი სიბრაზე და რაღაცა რაც აქვთ ცხოვრებაში ყველაფერს მაგ საიტზე დებენ რა. კი, ეგრეა. ხან ძალიან სიკეთე არის ხოლმე, ხან ხო რაღაც ძალიან კარგ რაღაცას საკეთებენ ხოლმე, არ არის სულ რომ ყველაზე ბოროტება ჩდება, მაგით არის პირიქით 4chan-ი კარგი, რომ აჩვენებს ძალიან ცუდ ნაწილებს სამყაროს რაღაც ჩიტების ფოტოებს რო დებენ და წყვილი თუ არის კლავენ და ლუწი თუ არის არა და რაღაც ეგეთი პოსტები როცა არის, ხა ეგ ძალიან ცუდი არის რა, ტყუილა კლავენ რაღაც ჩიტს, მაგრამ რაღაც სიკეთეებიც ხდება ხოლმე, არ მახსენდება სამწუხაროდ, არ ვარ ჩახედული 4chan-ში, მაგრამ ვიცი რომ სიკეთეებსაც აკეთებენ რა. სიკეთე. ძირითადად მან მართლა არის ისეთი ხალხი, რომლებიც აი ძალიან რასისტები არიან, ან ძალიან ანტისემიტები ან ასე შემდეგ რა. არ თვითონ 4chan-ზე ვინც არიან და თუ ისეთი პოსტი არის რა, აი BME პოსტები რო არის. ჰა. რაღაც ამას BME და რაღაცა მოყვება რაღაც საშინელ ისტორიას, რაღაც რომ ბიძამისმა გააუპატიურა ან რაღაცა ეგეთი რა. ანუ მაგაზე ძალიან დიდი ის არის ხოლმე ხარდაჭერა თვითონ 4chan-ელებისგან რა. ანუ თუ რაღაცა ზანგი წერს მაგას, აი BME რაღაცა 20 წლის black და ყვება თავის ისტორიას რა, რომელიც რაღაც სევდიანი ისტორიაა. ანუ კი ეძახიან რაღაც ნიგერს და ლანძღავენ და შეუწვინო შავკანიანო და თეთრები ჯობიან და რაღაც ეგეთებს ეძახიან რა. მაგრამ ბოლოს სულ ამატებენ ხოლმე იმას, რომ აი არაუშავს ანონ და გაივლის და ყველაფერი კარგად იქნება და აი ეს ფსიქიატრს გირჩევ და შეგიძლია დამამატო და მოგწერ და ეგეთი რაღაცები რა. ანუ თან შეუძლიათ რომ იყვნენ კაცთმოძულეები და თან შეუძლიათ რომ იყვნენ ძალიან მოსიყვარულეები. ეჯი თინეიჯერები არიან რა, მოკლედ რა, მთელი ესეც რომ შევწყობას აყენებენ, მაგით იმის თქმა უნდათ რომ ჩვენ არ პატივს არ ვცემთ რაღაც პოლიტკორექტულობას და იმას და იმდენად გულწრფელები არიან რომ რა განახებენ მაგით რამდენად გულწრფელები არიან რა, არაფრის თქმის არ მეშინია რა. მაგრამ მაინც ვარჩევ რომ ხარი დაგეჭირო, ეგ ნიშნავს რომ მართლა გულწრფელი ვარ რა. კი, ხო, ეგეც არის და ნაწილობრივ აი მე პირადად მახსოვს 4chan-ი როცა აღმოვაჩინე, მაშინ ვიყავი, არ ვიცი ეს მოვყევი თუ არა პოდკასტზე. მაშინ ვიყავი ალბათ ერთი 13 წლის რა. აი ჩემთვის 4chan-ი იყო, თავიდან იყო ძალიან არ 13 თუ მეტი. კაი არ მახსოვს. ადრე იყო მოკლედ.
ჩემს ფორჩენი იყო რო აღმოაჩინე ერთ პერიოდი რაღაც გაგები დამოკიდებული ვიყავი. იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს ვნახულობდი ამ ფორჩენზე და ისეთ რაღაცებს ვკითხულობდი. რაც ვიცოდი რომ ტაბუდადებული იყო რა ისე. და მაგაში ძალიან დიდი ადრენალინი გამოიყოფა რა. ანუ აი სიტყვაზე ვიღაცები თუ დებდნენ ისეთ ვიდეოებს რა და უშუალოდ ომიდან და იქ ნათლად ჩანს ვიღაცას ტყვია როგორ მოხდა და რაღაც სისხლმა გაასხა რა. მაგის ყურება არასდროს არ იყო სასიამოვნო. ანუ არასდროს არ სიამოვნო, მაგრამ ეგეთ საშინელ კაცს რო ხედავდი რაღაც ცუდად ხდებოდი და ვთიშავდი მომენტალურად ტელეფონს და რამე ეგეთი. მაგრამ ის სულ გული მიმდიოდა რომ უნდა ვნახო რახან ისეთი აკრძალული ხილია რა ხო ხდება. და ყველაზე დიდი მიდრეკილებას ფორჩენის აჩენს ეგ ასპექტი. და ეხლა მაგალითად ეს ეხლა ფორჩენის რეკლამა არ გამოვიდეს, ბევრი იმდენად ნაძირალა არის მანდ რომ მე რაღაცა მკვლელობებს გეგმავენ და ვიღაცებს კლავენ და ასე შემდეგ რა ფორჩენზე წერენ ხოლმე, ანუ საშიშიც არის. მაგრამ ახლა მედიაში და ეგეთ ადგილებში რომ ხედავენ რომ მედიაში რომ ლაპარაკობენ ფორჩენზე, ლაპარაკობენ ისე თითქოს აი გატენილი არის რაღაცა კრიმინალური გენიოსებით რა, რომლებიც იწყებენ რასობრივ ომს და ასე შემდეგ. და ეგეთ ტიტულს რო ანიჭებენ, უბრალოდ ძალიან არასწორია და იქ მათ იმაზე ასხავს ნაუც რა, მათ ცეცხლზე ასხავს ნაუც, იმიტომ რომ იმდენად ეჯი თინეიჯერები რახან არიან, უბრალოდ ჯიუტდებიან და იმას აკეთებენ, რისთვისაც აკრიტიკებენ რა. იგივე ამძაფრებენ ისევ თავის რასის და პირიქით ყურადღებას იქცევენ უფრო მეც, მაგალითად ეხლა აი ეს პეპე ფროგი რო იმათი იყო რა ქვია რასისტულ სიმბოლოდ გამოყენებული და ასე შემდეგ და მაგას მედიაში რო აჩვენებდა რომ აი ფორჩენი და რაღაცა ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია და ძალიან ბევრი ხალხმა დაიწყო მან შესვლა ვინც ისე არ შევიდოდა რა და ეგ არასწორია უბრალოდ აი ფორჩენს ამაგარი რაღაცები აქვს გაკეთებული რა ანუ აი მე პირადად ძალიან გაოცებული ვარ იმით რა ქვია ტელეფონებზე რეკლამა რო გააკეთეს რა ანუ ვიღაცამ ვინც ძალიან მაგრა გამოზდის ფოტოშოპი მაგრამ ძალიან მაგრა არც უნდა გამოგდიოდეს რა ნუ ჩვეულებრივად გააკეთა ყალბი რეკლამა iPhone-ისთვის რო რაღაც iOS 11 გამოდის და iOS 11 ყველა ტელეფონს გახდის წყალგაუმტარს და ხალხმა აიღო ტელეფონები და წყალში აგდებდა მართლა დააპდეითეს და ანუ აგდებდნენ ტელეფონებს წყალში და უფუჭდებოდა და მე რეკავდნენ Apple-ში და მე Apple-ის იმაში იყო მთელი ას ტალღა რო ტელეფონი ჩავაგდე წყალში და რატო იყო ეგ რეკლამა და ანუ ძალიან საოცრება არის რომ ანუ აი როგორ გააკეთეს მართლა რა და რამდენი ადამიანი მოტყუდა მაგ რეკლამისგან ეგეთ რაღაცას აკეთე ის იყო Shia LaBeouf-ს რო ის ქონდა თუ გახსოვს აუ ეგ ძალიან არა ეხა იქ ყველა მიცის რა მაგის მოყვა რამდენად ღირს არაფერი просто ბოლოს როგორ იპოვეს ეგ გახსოვს ანუ მთელი ანუ მოკლედ კაი ავხსნათ მოკლედ ყველა მსმენელისთვის შენ ახსნე რა ანუ სიტუაცია ის ხო Shia LaBeouf-ს ქონდა რაღაცა ვიდეო დემონსტრაციასავით რომ he will not divide us იყო ტრამპი რო გახდა პრეზიდენტი რა და ვიღაც ტიპები ფორჩენის მომხმარებლები მიდიოდნენ და უშლიდნენ რა ამ live streams ვიდეო live streams და მე ამ Shia LaBeouf-მა დამალა ეს ადგილმდებარეობა რომ არ იყო ცნობილი ამ live stream-ის ადგილი რა მაგრამ ვიღაცაებმა მაინც იპოვეს იქ სახლების მიხედვით და ასე შემდეგ მე კიდე სხვაგან გადაიტანა ეს ვიდეო კამერა საიდანაც live stream-ს უშვებდა რომ ჩანა მარტო ცა და რაღაცა გორა რა და იქიდან სტრიმავდა ამ კამერა იდგა სადღაც მიყრუებულ ადგილას მაგრამ ფორჩენის მომხმარებლებმა იპოვეს ეს ადგილი იმეებით რა ქვია თვითმფრინავი რო გამოჩნდებოდა ხასტოვებდა მაგეების მიხედვით მაგრამ მარტო მაგეების არა პლუს ვარსკვლავები როგორ იყო დაყოფილი რა და მაგის ტრაექტორია გამოითვალეს და ხომ მე ანუ თვითმფრინავი რამართობის მიდიოდა მე დაახლოებით ტერიტორია რო დაისხნეს რა ქვია მონიშნეს მანქანით არ მიდიოდნენ და პიპინის ხმაზე გაარტყეს რა ანუ პიპინის ხმა რო უკვე გაიგეს ვიდეოში თუ ვიდეოში ეგეც გამორთეს ხო ანუ ეგ წინაში ხმა ქონდა მეორე ხმაც არ ქონდა მაგრამ მაინც მონახეს ანუ როგორღაც ტრაექტორი და აღმართეს პეპეს დროშა და პეპეს დროშა ხო ანუ ეს დროშა იყო არ დავყოფს ტრამპიო რა და ანუ ეს ხო
მაგის საწინააღმდეგო უნდა გაიგეთებინათ რა და პეპე და ფროგის ანუ საოცარი არის როგორ არაფრისთვის დახარჯეს რამდენი ენერგია თან ახლა პირველზე ძალიან მოკლედ თქვენ თითქოს ანუ არაფერი ამ პირველის მომხოც ამ პროსტა რაც ოთახში იყო და კედელი იყო ხის და იყო ეს დროშა რა და მან ხე რა ხისგან იყო გაკეთებული ანუ ეგ დაადგინეს და სად კეთდებოდა იქ ხე თუ რაღაც ძალიან ბევრი რაღაც დეტალები რა ხო ანუ მაგით მიაგნეს და დაახლოებით ტერიტორიას და მეგონი მე შაილბაფი რომელიღაცა იმაში რა ქვია რაღაც დაინერში იყო შესული მანდვე რა რაღაც ქალაქში და ვიღაცამ გადაიღო სელფი რა და შაილბაფთან ერთად დადო ინსტაგრამზე და მაგ ფოტოთი დააფიქსირეს რომ ანუ ახლოს აქ რა უნდაო რა ანუ აქ არაფერს არ აკეთებდა ტყუილა ხო არ იქნებოდა ისე იგი ახლოს არისო ალბათ სადმეო რა და ახლა მან ხომ მთელი სენი მოხდა რა მაგრამ და ანუ მანდაც მაგამდე არ მივიდოდა საქმე რომ თავიდანვე რომ ვიღაცა გამოჩნდა ტრამპის დროშიდან რაღაც ან პეპეს დროშით პროსტო რომ ყურადღება არ მიიქციათ ანუ პროსტო ვიღაცა გავიდა და მე მორჩებოდა რა მანდ როცა ამწოვებ ან თან ხო არაფერს არ აკეთებენ რეალურად ანუ ეგ ხო ძალადობრივი არ არის უბრალოდ გაღიზიანებენ რა ხო გადაობა ანუ დაქცინიან ტროლინგის იდეა ეგ არის but don't feed the troll არის მაგაზე ნათქვა რა არ ვიცი უბრალოდ არ მომწონს როგორც ასაღებენ რაღაცებს რა იმიტომ რომ მაგით ამწოვებენ პრობლემას რაღაცა fortune-ზე მართლა შეიძლება არც იყვნენ რასისტები რა და ირონიულად წერენ ამ ნიგერსან რამეს რა ჰა ნახე რას თქვა თქვენ ეგრე შვებოდნენ მაგრამ მე რომ ლანძღავენ fortune-ს და დემონიზაციას რო უკეთებენ ამ ხალხის ანუ მე მართლა იმპულსი უჩდებათ რა რომ აი რას ქვია კაი თუ მეუნები რომ არ ვიყო რასისტი მაშინ ავდგები და ვიქნები რასისტი რა ეგეთ რაღაც სამობენ კაი რამდენი ადამიანს აინტერესებს ახლა ნახე მთელი სერია ფაქტიურად fortune-ზე ვილაპარაკეთ აი რამდენი ბავშვი იცის ხალხმა რა არის fortune აი ახლა გაიგებს არ ვიცი არც გვითხოვს რომ ფორუმი არის შეიძლება დაჟე მაგ ეგეც კი არის რომ ფორუმი არის პროსტა ინტერნეტში ფორუმია image board-ი არის რაღაც message board-ი Reddit-ით რა იპოსტება რაღაცეები ანონიმურად პოსტავ შეგიძლია ნახო რა საბრედიტებით არის ბორდები რა შეგიძლია შეხვიდე რაღაც მათემატიკაზე და იქ იქნება მათემატიკაზე პოსტები შეგიძლია შეხვიდე რენდომზე და იქ იქნება რენდომ პოსტები ხო ეგეთი ადგილია ჩემს თვალს საინტერესოა და მივიქციე მსმენელის პოსტები კიდე შენო არა საინტერესო იმიტომ რომ ეგ ყველაფერი ანუ უკვე ნანახი მაგ და უკვე მოსმენი რომ აქ თან რა ვიცი პროსტა უაზრობა არის fortune-ი რა ანუ რა vicე კი უაზრობა არის უბრალოდ მაგრამ მაგის გარდა კიდევ ის რო pool is closed ანუ იმდენ რაღაცავს გაითხოვე fortune-ს პროსტა ანუ ვერ მოყვები რა ანუ ის აუზი რო დახურეს ანუ რაღაც თამაში იყო სადაც ეგ იცი ეგ ამბავე ტატომ რაღაცა თამაში იყო სადაც ირჩევდი გმირებს რა ვშე ანუ ერთი ძალიან მაგარი იუთუბერი არის hardcore history არის მე მგონი რა თუ internet historian არის ძალიან მაგარი ტიპი რომელიც აკეთებს ამაზე ვიდეოებს რა და ხსნის ყველა ამ ფენომენებს რა კიდევ ბევრი არის მაგრამ მოდი ამ თამაშზე რა ხდება ქმნი პერსონაჟს და შენ ირჩევ რა კანისფერს რაღაცებს თმას ასე შემდეგ და რაღაცა ოთახი არის და ამ ოთახში სადაც გინდა დადგები და ბევრი ტიპი არის და ლაპარაკობენ ხოლმე რა ან ჩეთი არის და ანუ რეალურად არაფერი ვიზუალურად არაფერი არ ხდება რა პროსტა წერენ ერთმანეთს ტიპები და ლაპარაკობენ და როგორი რაღაც გააკეთეს fortune-ლებმა რა შედიოდნენ სხვა სერვერებზე და რაღაც პერიოდით იმის ყველა სერვერზე სადაც არ უნდა შესულიყავი რა შეხვიდოდი ეს ტიპები იღებდნენ zang characters ანუ zang ტიპს იყვანდნენ დიდი აფროთმით რა ესე მრგვალი რაღაცნაირი თმით და აწყობდნენ სვასტიკის ფორმით. ამას ერთ ჰორიზონტალურ ხაზზე, მეორე ჰორიზონტალურ ხაზზე სვასტიკის ფორმას აღევინებდნენ რა. და ანუ რა მთელი გიგი იყო რა, ანუ სვასტიკის ფორმას აღევინებდნენ და მე ხალხს აგდებდნენ იმიდან, მე ანუ იმდენად მაღლა, ანუ იმდენად ცნობადი გახდა, ანუ ფაქტი რომ ამას აკეთებდნენ, რომ დაჟე news channel-ებმა დაფარეს რა, რომელიღაცა არხმა დაფარა, რომ ეს თამაში არის რასისტული, იმიტომ რომ შედიხარ და აგერ ზანგებით განას cover გაშუქა ხო
დაფარხო გაშუქა, ანუ გაშუქეს ეგ ამბავი, რომ ანუ ეს ზანგებით გებიანო და ანუ რასიზმი არისო და თან წერენ რა თქმა უნდა ნიბას, იმიტომ რომ ანუ ნიგერს ვერ წერდი, ანუ ეს გების მაგერად ბოები და ანუ მთელი გადაობა ეგ არის, ანუ რამოდენიმეჯერ დაპაჩეს ერთხელ მერე აუსში მოდი მთელი ამბავი არის რა, მაგრამ ფულში აკეთებდნენ, მე მგონი, ეგ იყო მთელი ამბავი, ანუ აუსში დგებოდნენ რა და მერე ადმინმა თუ ვიღაცამ დახურეს რა, ვაფშე აუზი აკრძალეს რა. აკრძალეს რომ მაგან მოდი რომ pool is closed რა, რაღაც ეგ მიმი არის რა. ეგ არ მოხდა. ნუ უნდა უყურო უფრო დეტალურად რა, ხა მე ცოტა ვყვები, იმიტომ რომ ანუ მთელი ისტორია არის რა, ანუ რამოდენიმე ფაზა არის. მაგის გარდა ის ხო სეგატა 59 თუ სეგატა რაღაცა რო არის. სიკადა. არა, ეგ მაგარი, ეგ ყველა მიცნობს. ეგ რა ქვია მაგას? სიკეიდა რაღაცა 2505 თუ რაღაცა იყო. ეგ იყო რომ პაზლები იყო გაფანტული მთელ მსოფლიოში გარშემო და კიდე იყო რაღაცა მესიჯები, რომლებიც უნდა გაგეშიფრა რა. ფორჩენზე იდებოდა ეგენი და ვინც ამოხსნა ყველა ამოცანას, მე ვითომ დაუკავშირდებოდა მაგათ რაღაცა საიდუმლო საზოგადოებად რაღაც ეგეთი. და ბევრი სპეკულაცია იყო. არ ვიცოდით რა იყო. ან შეიძლება საიდუმლო საზოგადოება ყოფილიყო, შეიძლება ყოფილიყო პაზლები იდებოდა. მიმოფანტული, აი რაღაცა იყო, ფოტო უნდა მოგეძებნა სადღაც და შტრიხ-კოდი უნდა გენახა რა იმის და ეგ ფოტო ერთი შეიძლება ყოფილიყო ჰონკონგში, მეორე ლონდონში, მესამე რაღაც ავსტრალიაში და ეგეთ ადგილებში რა. კი, მაგრამ უმეტესობა ანუ არასწორად ყოფილი ცოტა მე მგონი ისე არის რომ ჯერ ონლაინ უნდა ჯერ ონლაინ უნდა გაგეულო რაღაც ფაზლი, ანუ რაღაც ფაზლი იყო რა, რომელსაც ონლაინ თუ ამოხსნით, თან ძალიან მრავალეტაპობრივი რა, რაღაც აი უნდა მოგენახა რაღაც ფოტო ხო, თუ რაღაც ტექსტი ხო იქნებოდა, მაგ ტექსტში უნდა მოგენახა URL-ი, ეგ URL-ი მიგიყვან და ფოტომდე. ეგ ფოტო, მაგ ფოტოს ზომა უნდა აგეღო სიგზეში და სიგანეში უნდა გადაგემრავლებინა ერთმანეთზე, მე დაგემატებინა რაღაც ტექსტთან და ძალიან ჩახლართული იყო რა, მაგას რომ ამოხსენდი. მერე გაძლევდა ადგილებს მთელ სამყაროში რა და მანდ რომ მიხვიდოდი QR კოდი იყო და იდეაში გაძლევდნენ უფლებას რომ რაღაცაში მიეღოთ რა. და მე რამდენიმე ადამიანი ვინც თქვა რომ ეგ ამოხსნეს და საბუთიც აქვს რომ ამოხსნეს რა, მე ყველა ერთთან ისტორიას ყვება რა. რომ ვიღაცა ხო და რას ყვებოდნენ? ვიღაცა სადღაც იმაზე ტორზე თუ სადღაც რა. იყო რომ რაღაცა იმის იყო ჩატრუმივით. სადაც გეუბნებოდნენ რომ აი ჩვენ ვართ რაღაცა ჯგუფი ერთმანეთს არც ვიცნობთ და რაღაცა, მაგრამ ჩვენ გვჯერა ინფორმაციის სრული თავისუფლების და რაღაცეების და გვინდა რომ რაღაცეები შევცვალოთ და რაღაცა რა და ყველა ვინც ამოხსნა ეგ ფაზი, ნუ რამდენიმე ვინც ვიცით, ვინც თქვენს რა ამოხსნა თქვენს რა არავინ რა პროსტ ტიპები იყვნენ, რომლებსაც ფაზლები ევასებოდათ და რაღაცა weird იდეოლოგია ჰქონდათ რა. რაღაც მოსოციალისტურ მონარქისტო რაღაცა და შემოგვიერთდი გეუნებოდნენ და არ გვინდა უთხრა. დაიშალნენ. ცოტა underwhelming და სრული ხონდა მაგ ისტორიის. underwhelming-ზე გამახსენდა ვატო. გონი დრო არის რომ ჩვენ საყვარელ სეგმენტზე გადავიდეთ. შეგვიძლია. მაგალითად. კარგი. ვატო. რა გააკეთე შენ? მაგრამ ყველაზე კაი რაღაცები თქვი უკვე საუნა თქვი და კომპიუტერი და უკეთესი რა უნდა მომხდარიყო. კაი, მაშინ არა, უკეთესი გეტყვი. კაი. გაკვეთილი მქონდა, ნუ დამეწყო სწავლა რა თვითონ გაკვეთილები. და უმეტესობა გაკვეთილები უაზრობა და ლექციები, უაზრობა ან სულ ლექციები არ არის, ანუ რამოდენიმე ლექცია არის და რამოდენიმე სემინარი. გაკვეთილი, სადაც დისკუსიაში შედიხარ და რაღაც რა, ანუ არჩევ თემებს. ხო და ეს ლექციები ძალიან უაზრობა იყო რა, ანუ აი ისეთი ლექციები მქონდა, რომ აი მართლა აი თავის მოკლა მოგინდებოდა რა, ანუ აი ისეთი ცუდი, აუშ ეს უნდა მოყვე რა, ანუ აი წარმოიდგინე ლექცია მქონდა safety-ზე რა. ლაბორატორიის safety-ზე რა, ანუ ლაბორატორიაში ხომ დავიწყო და წარმოიდგინე ჯერ მოგცეს ონლაინ შესავსები ტესტი რა. ტესტი ანუ უნდა გაგეარა რა, სადაც იყო მთელი safety ამ ლაბორატორიის. გავიარე ეგ ტესტი, თან 4-ჯერ გავიარე, იმიტომ რომ 4-ჯერ დავფეილდი, 70% ავიღე და 80 იყო გადამსვლელი. მაგრამ მეოთხე მცდელობაზე გავიარე. და 1 საათი დავხარჯე ამაზე ლამის და მგონია რომ მორჩა, ხო? მე მივდივართ 9 საათზე მეტი გვიხსნის ეგ ტიპი
თელ safety-ს ისევ რა ლაბორატორიაში რომ მივედით წინა კვირას. და ეხა კიდევ მივედით, კიდევ ლექცია ქონდა 2 საათიანი, 2 საათიანი ლექცია წარმოგიდგენია და იგივე ტიპი იყო, რომელიც ეს ტიპი არის რაღაცა გამხდარი კაცი, სრულ მონოტონურ და იმ გვტარ ხმაში, ეგეთი იმ გვტარი არაფერი არ გამიგია რა, ისეთი შეგრძნება აქვს, რომ ადამიანს არ ელაპარაკება, რა ცხოვრებაში არაფერი არ უხარი ამ ტიპს რა. მოთაშე 4chan-ი გამახსენდა მაგ ტიპზე, იმიტომ რომ 4chan-ისავით რაღაცა უგულო ადამიანს გავდა რა. და თან კიდევ რაზე გამახსენდა 4chan-ი. ხო გვანახებს სლაიდებს რა, რომ ესაა safety information რაღაც რა. ერთ-ერთ სლაიდზე მიდის და ხო ისე რო არ დაიცვათო უსაფრთხოებაო, ეს არისო მაგალითად ვიღაცა თინა ან რაღაც რა. სწავლობდა რაღაც უნივერსიტეტში და თმა მოყვაო იმაში რო ქვია რაღაც რომელიღაც აპარატშიო და ეს თმაო მე შემოტრიალდა მაგის კისერზეო და ჩახჩო. ანუ ეგრე ყვება რა, თან ნელა ყვება ძალიან, ახლა ხო ცოტა სწრაფად ლაპარაკობ და წავიდა ნელა ყვება რა, ისე გეგონება რომ სადისტი არის რა. და თან ფოტოს ანახებს ამ გოგოსი. ფოტოს ანახებს აპარატის და თმას სადაც მოკვდა, ანუ იმე სიკვდილი, ანუ crime scenes ანუ კიდე death scenes გვანახებს რა. სიკვდილის სცენარს გვანახებს, ანუ აი მართლა თავი მეგონა 4chan-ის ბორდზე და რაღაც ყველაზე აუტისტური რაღაცის ტიპი მიკითხავდა რა იმას და თან ერთი შემთხვევა კი იყო, სამი შემთხვევა ანახა რომ ვიღაცები მოკვდნენ. როგორ? აუტისტს ნუხმარობ ეგრე. კაი. სამი ის ანახა, თან ანუ სამი ადამიანი ანახა. ერთი მეგონი გადარჩა მაქედან, მაგრამ ანუ სამივე ფოტო ანახა, გოგოები იყო სამივე, profile shot-ი რა, პროფილი. და მე აპარატისაც კინაღამ მოკვდნენ, ან ერთ-ერთი კინაღამ მოკვდა და ორი მოკვდა. და ვერ ხვდები ეს ტიპი რა, აი რას აღწევდა მაგითან, ეგ რატომ უნდა მომიყვა, თან აი უმეტესობას ისწავლო. რა მაშინებს საშიში იყო ეგ ტიპი როგორ ლაპარაკობდა, იმიტომ რომ მართლა იმის შემაში. ჰაუ იმის საშიში ტიპი იყო. უსაფრთხოების ლექცია, ონთ მე რო ვაპარებ ბიოლოგიაზე, ერთი ლექცია გქონდა რა, ის 2 საათიანი, მაგრამ რეალურად მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რა, ძალიან მე მივხვდი რამდენად საშიში არის მართლა რა. იმიტომ რომ აი მაგალითად შენ არ ვიცი ორგანულ ქიმიას გაივლი თუ არა რა. არა, კი. და ისე ქიმიასაც, მაგრამ ძალიან ბევრ საეჭვონაერთთან, აი მაგალითად კონცენტრირებულ იმასთან რა ქვია, გოგირდბჟავასთან და ეგეთ რაღაცებთან მოგიწევს შეხება და ხელზე რომ დაგესხას მაგალითად. და იცოდე რა ქნა რა, იმიტომ რომ ან თუ გაგიტყდა კოლბა, იმიტომ რომ ძალიან გადაახურა და სახის შეგესხა, ძალიან საშიში არის, მართლა შეიძლება რომ მოკვდე. ან დაჟე ჩვენ ხელი მოგვაწერინეს, რომ აი გავიცანი რაღაცა და თუ რამე დამემართა უნივერსიტეტის ბრალი არ არის რა, იმიტომ რომ მართლა ის არის რა ქვია. ბიჭო არის კი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ანუ მნიშვნელოვანია, მაგრამ ხო ძალიან მნიშვნელოვანია. პრობლემა იყო რომ ანუ მოსაწყენი კი არა, ანუ პრობლემა იყო ტიპი ყვებოდა ან ზოგ რაღაცას მართლა ისეც იახდა, რაც common sense არის რა, ანუ ძალიან ბევრ რაღაცას და ანუ რაც არის ისეც ხო ანუ ეს ხო საბოლოო ის არ არის, ანუ საბოლოო ინსტრუქცია არ არის, ანუ ეხლა აგვიხსნეს ყველაფერი. როცა დავიწყებთ ლაბორატორიაში მუშაობას, კიდევ აგვიხსნიან. ანუ ხო? კი. ხო, მაგრამ მართლა უნდა სუგახსოვდეს, იმიტომ რომ შეიძლება არაფერი რა, აი კი, მე მქონდა ეს მოსმენას. ამ ტიპის მოსმენას პროსტო ჯობია რომ წაიკითხოთ პირდაპირ ინსტრუქციები რა, ყველაფერი უკეთესად დაგამახსოვრდეო, ვიდრე ამ ტიპს რომ მონოტონურ ხმას რო უსმენო, პროსტო შეუძლებელია ამ ტიპის მოსმენა რა. ეგ ლექტორის პრობლემა ყოფილა. ხო და ლექტორიც არა ეს ტიპი იყო, აი ლაბორატორიის safety instruction-ის უფროსი რა. ანუ უსაფრთხოების არის, ანუ პროფესორიც არ არის, ანუ პროსტო ვიღაც ტიპი არის რა. ხო. გასაგებია. ანუ შენი კვირის საუბარსო დღე ეგ იყო. არა, ეგ იყო ყველაზე ცუდი. და საუკეთესო იყო ქიმიის გაკვეთილი დღეს, იმიტომ რომ ყველაზე კაი იყო დღეს, იმიტომ რომ წინა დისკუსიაც ჰქონდა, ანუ სადაც ახალი თემა შემოვიდა რა. და დროც ჰქონდა რომ გვემეცადინა და გაგვერჩია უკვე ჩვენი იდეები რა, უკვე ნასწავლო რაც ქიმიაში რა იდეები გაქვს. ბიჭო, ის როგორი თემა არის, ჩვენთან როგორი გაკვეთილები არის. ჯერ გაქვს პირველი გაკვეთილი, სადაც ანუ პირველი ნაწილი გაკვეთილის პირველი საათი ეთმობა ახალ თემას. სრულად ახალი თემა არის და არნაირი მომზადების უფლება და არაფერი არ გაქვს რა. წინათ თემას, ხო? ანუ განვიხილავთ ჩვენ რას თვლით, რომ ეს რაც ტექსტი არის რა. რა არის მნიშვნელოვანი ამ ტექსტში და ასე შემდეგ. რა ყველაფერს შენით არჩევ, რაც აქამდე იცი. და ანუ მაგნაწილში ცოტა ის არის რა, ანუ თუ არაფერი არ იცი მაგ თემაზე, პროსტო ზიხარ დებილივით რა და ანუ
შენ აზრებს იძახი და რეალურად ამ ზუსტად არაფერი არ იცი. და მე უკვე დაზუსტებით იძახი ყველაფერს, რა მეორე ნაწილში არის უკვე წინა თემის გარჩე, ანუ წინა თემა რაც გარჩეთ რა. და დღეს ორივე ნაწილი გავაკეთეთ და ძალიან კარგი იყო რა, იმიტომ რომ აი ბიოლოგიის გაკვეთილი რო ქონდა, იქ ბიოლოგიაც მარტივია, უფრო მეტი რაც მესმის რა ბიოლოგიაში ისეაც და ეს ძალიან ახალი იყო რა, ანუ ქიმია ვაფშე არაფერი არ ვიცოდი ქიმიაზე რა და პირველად რომ ვნახე ეს ტექსტი მეგონა რომ ამას ცხოვრებაში ვერასდროს ვერ გავიგებდი რა, ანუ ისეთი რთული რაღაცები ეწერან, მეგონა რომ ეწერა და მე რომ წავიკითხე, აი ყველაფერს რომ აი ახლა რასაც სწავლობ ძალიან სასიამოვნოა რა, თან სრულიად ახალს რა, აი ძალიან სასიამოვნო შეგრძნება არის. კი, გეთანხმე. და ქიმია ბევრად საინტერესოა ვიდრე ბიოლოგია. ხო, მე მეგონა რომ ქიმია ძალიან, ან მეგონა ქიმია ან არ მესმოდა, ან ზედმეტად რთული არიან რაღაც რა და რეალურად არაფერი რთული არ არიან. საუბარში დროს თუ დაუთმობ, შეუძლებელია რომ ვერ გაიგო იქ რა წერია რა, რავი, ანუ რაღაც აი ლიტერატურის წიგნზე რაღაცაზე უფრო რთული არაფერი არ წერია იქ რა. რატომ რთული მეგონა? ძალიან ბევრს გონია ქიმია რთული და ბიოლოგია უფრო მარტივი. მათემატიკა საერთოდ ყველაზე მარტივი. აი მე არ ვიცი, ჩემი კვირის საუკეთესო მომენტი იყო ის რომ მოგიყევი რაღაც ბლოკს რომ მივაგენი. ხა იმ ბლოკს? ანუ შენ საუკეთესო ნაწილი არის პორნოგრაფია მონახე. პორნოგრაფია არ ყოფილა, просто ბლოგი იყო, ვისაც პორნოგრაფია ქონდა. თვითონ პორნოგრაფია არ ყოფილა იმ ბლოგს. თუმცა ეგეც საპონელია თუ შემოინახა იმათი სტრიმები. სტრიმები არ არის, ანუ არა დადებული, არა იქნება. ანუ რაღაცა ლინკი იყო მაგ სტრიმინგის სერვისის რა. მაგრამ რო გადავედი იმ ლინკზე, ეხლა არის ეთქვა დომენი გაყიდეს ან რამე ეგეთი რაღაცა მაღაზიის თუ რაღაც. ხო, ვაფშე ანუ შეიძლება ყალბი ის არის, შეიძლება просто ხადაობდა. არა, არ გადავობდა, იმიტომ რომ 2 წლის მანძილზე იყო თითქმის ყოველდღე ენტრები და ფოტოები იდო და ეს მე ვარ ჯესი და ეს ჩემი მეგობარია აარონი და რაღაც ვერ ხედავ მიზეს რომ რაღაცას რაც 2-3 წლის მანძილზე ყოველდღე ეპოსტა თავის ცხოვრების ისტორიები და 1-2 ეხსენებიდან რაღაც სექს კლუბი რომელიცაა. სტარტმობა იქნება. არ ვიცი, მაგრამ გავერთე მაგის კითხვით და სხვა არაფერი. კარგი. მაშინ ამ ნოტაზე დაუნშვიდობებით მსმენელს. რა მეთქვი? არაფერი. დიდება საქართველოს. ნახვამდის თქვენო მსმენელებო. იმედი მაქვს რომ კარგი დღე გაქვთ, სასიამოვნო დღე გაქვთ. იღიმით, გიხარიათ, კარგად გეძინათ, შეყვარებული გესიყვარულებათ. კაი, არ გვინდა. მეგობრებიან. რა? არ გვინდა თქო დაცინო. ანუ გესიყვარულება ხო ნიშნავს პროსა სიყვარულს, ხო, ანუ სხვა რაღაცას ხო არ ნიშნავს. არა. ბახჩემი. ხო კორექტული სათქმელი არის. კორექტულია მაგას. ბახჩემი. ხო რა. იმას დავამატებ რომ ხარი დაუჭირეთ ბანგლადეშს და ტონი ბლერს და ამ ნოტაზე მეც გიმშვიდობებით ვატოსთან ერთად დიდება საქართველოს. დიდება საქართველოს. ბაკა